და ჩვენ საუბარს განვაგრძობთ ჩვენ სტუმართან ერთად პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წევრი, ასევე ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საპარლამენტო კომისიის წევრი, ბატონი მალხაზ ვახტანგაშვილი უპასუხებს მაესტროს შეკითხვებს. მოგესალმებით ბატონო მალხაზ, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით ნინო, მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ბატონო მალხაზ, ლეონიდ თბილოვის განცხადებას ეგრეთ წოდებულ შესაძლო რეფერენდუმთან დაკავშირებით თბილისში შანტაჟის კატეგორია მიეცა. თქვენი აზრით, რა საფრთხეებს შეიძლება შეიცავდეს აღნიშნული განცხადება, მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც სახეზეა პირდაპირი ანექსია, ამას ოფიციალური თბილისიც არ უარყოფს და რა ზომების მიღებას გეგმავს ხელისუფლება? უპირველეს ყოვლისა, უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ცხინვალის რეგიონი დღეს არის ოკუპირებული, ესეც ის მთელმა მსოფლიომ. და ამას ამბობს საქართველოს ხელისუფლება და არა მხოლოდ საქართველოს ხელისუფლება, მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა თანხდება იმაზე, რომ ცხინვალის რეგიონი არის ოკუპირებული და ბუნებრივია ოკუპანტი ამ შემთხვევაში არის რუსეთი, რამდენიც არ უნდა შეფუთონ რუსებმა, რომ ეს გაკეთდა სამხრეთ ოსეთის, სამხრეთ ელიოსების დე-ფაქტო ხელისუფლების მიერ და იქ მაცხოვრებელი ადამიანების მიერ, ბუნებრივი ამას არავინ არ დაიჯერებს. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? უპირველეს ყოვლისა არ უნდა წამოვეგოთ პროვოკაციას და მე მიმაჩნია, რომ უფრო ჯანსაღად უნდა შევაფასოთ მოვლენები. მოდი ვთქვათ ასე, სამართლებრივად ჩატარებული რეფერენდუმი ჩვენ გვახსოვს ორი, ცხინვალის რეგიონში ეს იყო პირველი 1999 წელს და მეორე იყო 2006 წელს. საერთაშორისო სამართლის კუთხით ამ რეფერენდუმებს არ ქონდა არანაირი დაუშვათ სამართლებრივი წონა. თუ კი ამჟამადაც ჩატარდება რეფერენდუმი სამართლებრივად და საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით, არანაირი წონა არ ექნება ბუნებრივი აი ამ რეფერენდუმს. მაგრამ აქ უფრო სხვა შორსმიმავალი ზრახვები არის. მე ვფიქრობ, რომ ლეონიდ თბილოვი რუსეთის ხელისუფლების მითითების გარეშე ამ ნაბიჯს არ გადადგამდა და ასეთ განცხადებას არ გააკეთებდა და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მან თქვა, რომ სურკოვთან საუბარში, ანუ რუსეთის პრეზიდენტის თანაშემწესთან საუბარში მან ასეთი იდეა გააჟღერა, ამავე დროს ვიცით, რომ პესკოვმა, რომელიც არის პრესმდივანი ვლადიმერ პუტინის, მან უარყო, რომ ამ თემაზე თურმე მათ საუბარი არ ქონიათ. ამიტომ ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის და მე მაქვს მოსაზრება, თქვენი კითხვის მერე თუ დაემთხვევა ეს მოსაზრება თქვენ კითხვას, თუ რა და მე გავაჟღერებ ამ მოსაზრებას, რასთანაც შეიძლება ყოფილიყო კავშირში აი ეს ინიციატივა, რომელიც აი მორიოდი გუშინ საღამოს გააჟღერეს და დღეს დილით საზოგადოებისათვის გახდა ცნობილი. ანუ იმის მიუხედავად, ბატონო მალხაზ, რომ ამ რეფერენდუმს არ ექნება ვთქვათ ლეგიტიმური ძალა და მას არავინ არ აღიარებს, ხომ არ არის საჭირო, რომ ვთქვათ საქართველოს მხრიდან იყოს გატარებული ძალიან მკაცრი რეაგირება მოხდეს ამას და ყველა ბერკეტი იქნას გამოყენებული სწორედ იმიტომ, რომ კიდევ ერთხელ გაესვას ხაზი რუსეთის და სეპარატისტების მხრიდან საქართველოს მიმართ განხორციელებულ აბსოლუტურად არალეგიტიმურ სანქციებზე? რა თქმა უნდა, ქავტონინო, ძალიან სწორად სვამ საკითხს. ბუნებრივია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ უნდა გამოიყენოს ყველა შესაძლო დიპლომატიური არხი, მათ შორის რუსეთთანაც ჩვენ გვყავს ჩვენი სპეციალური წარმომადგენელი და მათ შორის ამ მიმართულებითაც უნდა გააქტიურდეს ჩვენი ძალისხმევა. მაგრამ მე მიმაჩნია, რომ დიდი ხანია უკვე საქართველო და კონკრეტულად ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი მოქცეული არის უკვე საერთაშორისო თანამეგობრობისა და რუსეთის საჯილდაო ქვის პოზიციაში. მე მინდა გითხრათ, რომ და ჩვენ საზოგადოება შევახსენო და იმასაც გეტყვით, რომ დღეს არაერთი ექსპერტის მოსაზრება წავიკითხე, რომელიც აი ამ საკითხს ეხებოდა და არც ერთი ამ თემას არ შეხებია. თქვენ გახსოვთ კარგად, რომ სამიოდე დღის წინ საქართველოში იმყოფებოდა ჰააგის სისხლის სამართლის პროკურორი ფატუ ბენსუდა, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ ესე იგი იწყებენ მოკვლევას ცხინვალის რეგიონში ეთნიკური ქართველების წინა მისამართით ჩატარებულ ეთნიკურ წმენდაზე. როგორც მოგეხსენებათ, ეთნიკური წმენდა ეს არის კაცობრიობის წინაშე ესე იგი მიღებული დანაშაული და აქედან გამომდინარე, ახლა ძნელი წარმოსადგენი არ არის, თუ ვის გულისხმობდა, თუმცა იქ ჰააგის პროკურორი აი ამ ინიციატორად ეთნიკური წმენდის და ბუნებრივია, რომ ეს ეთნიკური წმენდა განხორციელდა ქართველების წინააღმდეგ და რა თქმა უნდა რუსების მხარდაჭერით. მე მაქვს კონკრეტული ინფორმაციები, ჩვენ უნდა მაქსიმალურად გამოვიყენოთ ეს ინფორმაციები მოსახლეობისგან, იგივე იქ არსებული მუნიციპალიტეტები, რომლებიც დღესდღეობით დევნილობაში მოქმედებენ, მათ აქვთ ყველანაირი ინფორმაცია, თუ როგორ, რანაირად, რა დროს და რა ვითარებაში დაიწვა 5000-მდე ქართველი სახლი, რათა არ დაბრუნებული იყვნენ დევნილები უკან. ეს ბუნებრივია, ქალბატონ ნინო, ძალიან ცუდად აღიქმება მით უფრო გაფუჭებულ რუსეთის საერთაშორისო რენომეზე, იმიჯზე და განსაკუთრებით უკრაინაში მიმდინარე მოვლენების დროს და განსაკუთრებით მალაზიის თვითმფრინავის ჩამოგდების დროს, როდესაც პირდაპირ
ესე იგი დასავლეთში დადანაშაულებული იქნა რუსეთის მართველი რეჟიმი, რომელიც დღეს არის და რომელიც ცდილობს, რომ სირიაში შეაკავოს ეგრეთ ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ესე იგი ისლამური გასაგებია ეს ყველაფერი, ბატონო მალხაზ. ცდილობს, რომ თავისი საერთაშორისო რენომე გამოასწოროს და აი ამ სწორედ ამ შემთხვევაში, ამ დროის ამ მონაკვეთში ემთხვევა რომ საქართველოსი ჩამოდის სწორედ მათ წინააღმდეგ ეთნიკური წმენდის ჩამდენება დადანაშაულებული და მათ მიერ ხარდაჭერილი რეჟიმის წინააღმდეგ იწყება სისხლის სამართლებრივი ეს არის ერთგვარი შანტაჟი, ერთგვარი გაფრთხილება საქართველოს ხელისუფლებისაც და საერთაშორისო თანამეგობრობის ბუნებრივია მათი მისამართით არის ესეც გაკეთებული რომ ჩვენ აგერა ვართ ძალიან ყურადღებით და არაფერი მანდ ისეთი არ განავითარო და არ გააკეთოთ თორე ჩვენ შეგვიძლია როგორც ყირიმი ისევე მივითვისოთ ცხინვალის რეგიონი თუმცა ახლა ფაქტობრივად მითვისებულიც აქ და რუსების გარეშე ოსები ვერცერთ გადაწყვეტილებას ვერ იღებენ. ბატონო მალხაზ, რომ დაუბრუნდეთ რეფერენდუმი, დიახ, რომ დაუბრუნდეთ რეფერენდუმის სისტემა, ჩვენ არ აქვს სამწუხაროდ რომ ფცლათ ვისა უბრალოდ. ბატონო მალხაზ, 20 წელიწადში ოსები ფიზიკურად იქნებიან ასიმილირებული და ოსურ ენაზე მოლაპარაკე ადამიანს ვეღარ ნახავთ დაახლოებით 20 წლის მერე ცხინვალის რეგიონში თუ ასეთი ინტეგრაცია განხორციელდა მათთან. ბატონო მალხაზ, ჩვენ რომ დაუბრუნდეთ ახლა რეფერენდუმის თემას, მიუხედავად იმ ყველაფრისა, რაზეც თქვენ ახლა ისაუბრეთ, კონფლიქტოლოგები საუბრობენ იმაზე, უბრალოდ ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ ხელისუფლება არაკეთებს საჭირო ნაბიჯებს არდგამს. როგორ შეგიძლიათ რომ მათ უპასუხოთ, ანუ ხომ არ აპირებს პარლამენტი მაგალითად რაიმე რეზოლუციის შემუშავებას ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლების ქმედებები უფრო აქტიურად გამოჩნდეს რეფერენდუმთან დაკავშირებით კონკრეტულად? ბატონო, მე მინდა ოპოზიციას შევახსენო, ან მოუწოდო, ან მივმართო და მივმართო ასევე ჩემ მართველი კოალიციის შემადგენელ პოლიტიკურ სუბიექტებსაც, რომ არის საქართველოსი თემები, რაზეც უნდა კონდეს ერთიანი პოზიცია. დიახ. და არ უნდა ვიყოთ ჩასაფრებული ამა თუ იმ საკითხზე, მე არ ვადანაშაულებ ოპოზიციას, რომ ისინი არიან ჩასაფრებულის პოზიციაში ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ მინდა გავამწავო აღნიშნული დამოკიდებულება პირიქით. თქვენ უნდა იყოთ ერთ აზრზე ისეთ საკითხზე, როგორიც არის. და აფხაზეთის თემა არის თემები, როდესაც ყველამ ერთიანი ძალისხმევით უნდა მოახერხოთ ის რომ ჩვენი საზოგადოება იყოს ამ საკითხებში კონსოლიდირებული. დიდი მადლობა. რა უნდა გავაკეთოთ? ეს ინფორმაცია გავრცელდა დღეს. ამ ინფორმაციას ჭირდება ანალიზი და ამ ანალიზის შედეგად კიდევ მეორე უნდა გამოვიყენოთ ყველა ის რეალური შესაძლებლობები, საერთაშორისო ასპარეზზე დიპლომატიური არხები, რომ მაქსიმალურად ყველა მსოფლიოში გაიგოს, რომ შესაძლებელია თბილისის ენით რუსეთმა მოახდინოს კიდევ ერთი ტერიტორიის ამჯერად საქართველოს ტერიტორიაზე. გასაგებია, ბატონო მალხაზ, სამწუხაროდ დრო აღარჩება. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ბატონო მალხაზ, მე მაყურებელს შევახსენებ. პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წევრი ბატონი მალხაზ ვახტანგაშვილი პასუხობდა.